გელა დაიაურის ლექსი ნახე ესეთი. აბა. რა იცი ისე მომინდა რომ რაღაცა ამაზე ასე უნდა ამ ლექსით უნდა იზრდებოდეს და ამ იდეოლოგიით ქართველი და ადამიანი საერთოდ. დაიწყე. რახან დაიწყე ბოლომდე უნდა გახვიდე. თოკი ცხრაჯერ რომ ჩაგიწყდეს. მეათედ უნდა ახვიდე. ჩანაცრდი უნდა აალდე. არ იცნობ უნდა გაიცნო. ჭირია უნდა გამაგრდე. გტკივა და უნდა გაუძლო. დაეცი უნდა წამოდგე. დამარცხდი უნდა იბრძოლო. გაჭირდა უნდა ივარგო. მოკვდი და მკვდარმაც უნდა იცოცხლო.